ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში. მოგესალმებით. თქვენ უსმენთ Radio Georgian Times, Algaze FM 92.3, გიორგი ცუცხირიძის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე, ბატონი გიორგი გელა. ხანიშვილი მე როგორც გელას ესე მოგდება გახსოვთ. ამ შემთხვევაში გარემოს დაცვას გარემოს მინისტრის პირველი და დღეს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო საუბარი, რომელიც ეხება აგროსექტორს, იგივე სოფლის მეურნეობას, საცურცათ უსაფრთხოებას და უზრუნველყოფას, იმიტომ რომ გლობალურმა პანდემიამ, რომელიც COVID-19-ით არის ცნობილი, თქვენც მოგეხსენებათ, წარმოქმნა მთელი რიგი პრობლემები მიწოდების ჩართვასთან დაკავშირებით და პირველ რიგში ეს არის აგროპროდუქციასთან დაკავშირებით. გლობალური პანდემიის ერთ-ერთი პრობლემა ზუსტად ის იყო, რომ მთელი რიგ სტრატეგიული პროდუქციაზე მთელმა რიგმა ქვეყნებმა, სხვათა შორის გარკვეული კვოტებიც კი დააწესეს, აქ საუბარი მაქვს ექსპორტზე და შესაბამისად ჩვენთვის იმპორტზე, ამაც აჩვენა, რომ ჩვენ გვჭირდება ცოტა ახლებური ხედვა ეკონომიკის განვითარების, ანუ გადაწყობის პირობითად, რომ ეს ტერმინი ვიხმაროთ, და პირველ რიგში ჩვენ ალბათ უნდა ვაწარმოოთ ძალიან ბევრი პროდუქცია, რომლის წარმოება ჩვენ შეგვიძლია ფართობით ოპერატორებიდან გამომდინარე, ყველაფერს თავი დავანებოთ. ბატონ გელა, აი ძალიან საინტერესოა, რომ აი ამ პანდემიის პირობებში რა გადაფასდა და რა მიმართულებებია ახლა სტრატეგიული, იგივე საცურცათო უზრუნველყოფის თვალსაზრისით, იგივე თუნდაც უსაფრთხოების თვალსაზრისით, იგივე ექსპორტ იმპორტის საზრდოს თვალსაზრისით, და რა პერსპექტივა გვაქვს ზოგადად და სად შეგვიძლია ჩვენ უფრო პროდუქტიული იყოს? ყველა მიმართულება ჩვენ შეიძლება ვერ ვიყოთ, მაგრამ აგროსექტორი ძალიან საინტერესოა თავის ქვედარგებით და აი აქედან დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, ძალიან საინტერესო დაიწყეთ და ჩემთვისაც საინტერესოა მოსვლა თქვენთან. ზოგადად Georgian Times-ის ჰოლდინგი ძალიან დიდი ხანია საზოგადოებასთან აქტიურად მუშაობს და მე მინდა ბატონ მალხას ჰოლდინგის ყველა წევრს მიულოცო კიდევ ერთი ახალი ასე თქვა წამოწყება რადიო Georgian Times-ი, მიულოცო მსმენელებს, რომელსაც დარწმუნებული ვარ ძალიან კვალიფიციური რადიო ექნებათ, სადაც შეუძლიათ ეკონომიკაზე და არამარტო ეკონომიკაზე ბევრი საინტერესო და რეალური და სწორი მოსაზრებები მოისმინონ. რა შეეხება უშუალოდ პანდემიას? რა თქმა უნდა, პანდემია თავისი დაღიც დაასვა ეკონომიკასაც და თავისი გავლენებიც ჰქონდა, მაგრამ მინდა აღნიშნო ერთი რამ. როდესაც ქართული ოცნება 2012 წელს მოვიდა ხელისუფლებაში, საქართველოს ექსპორტი ჰქონდა დაახლოებით დეფიციტი სოფლის მეურნეობის პროდუქციაში დაახლოებით $750 მილიონზე მეტი. განმავლობის პერიოდის განმავლობაში სოფლის მეურნეობაში განხორციელებულმა ინვესტიციებმა და სწორმა სტრატეგიამ შეძლო რომ $400 მილიონით გაგვეზარდა ქვეყნიდან გატანილი პროდუქციის მოცულობა და ამავე დროს გამოგოკება ქართული მოსახლეობა, ანუ 3.7 მილიონი კაცი, და 2019 წლის მონაცემებით 9.3 მილიონი კაცი ვიზიტორი დაგვეკმაყოფილებინა. ეს საუბარია ტურისტებზე. ეს არის ტურისტებზე, ანუ ვიზიტორები, ტურისტები ერთად აღებული. ანუ სოფლის მეურნეობაში არსებულმა სწორმა სტრატეგიამ, სწორმა სახელმწიფო პოლიტიკამ შეინარჩუნა ის ციფრები, რაც იყო იმპორტთან დაკავშირებით. $1.278 მილიარდი სასოფლო სამეურნეო პროდუქცია შემოდიოდა ქვეყანაში 2012 წელს, 2019 წელს შემოვიდა პრაქტიკულად იგივე ციფრის იმპორტი. არ გაზრდიდა არც ერთი თეთრით, ექსპორტი გავზარდეთ 400 მილიონით და ამავე დროს დავაკმაყოფილეთ 3-4 ჯერ გაზრდილი ვიზიტორთა რაოდენობა. ფაქტურად წმინდა ექსპორტი 400 მილიონი და ექსპორტი გავაუმჯობესეთ, წმინდა ექსპორტი. მე შემიძლია კიდევ თქვენ როგორც დიდ ეკონომისტ და მაკროეკონომიკის სპეციალისტ გითხრათ, რომ წმინდა ექსპორტში დღესაც სოფლის მეურნეობის კუთხით გვაქვს ზრდა და პლუსი. თუ რამე ექსპორტში პარომი ჩავარდნილია, რეექსპორტის ხარჯია და ახაც დიდი წილი თამბაქოს უკავია. მაგრამ ეს არის დანარჩენი, ჩვენ გავაკეთეთ მეორე თემა, რა იყო ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნაბიჯი. როდესაც პანდემიის პირობები ჩამოყალიბდა და ჩვენი სამინისტრო, მინისტრი ბატონ ლევან დავითაშვილი ჩართული იყო ბუნებრივი მატკრიზისულ ჯგუფის მუშაობაში და ყველანი მუშაობდით ჩვენ, იქ გამოიკვეთა ჩვენი გასაკეთებელი საქმე, ეს იყო ქვეყნის სურსათის უზრუნველყოფა და ყოველგვარი დეფიციტისაგან თავის დაზღვევა.
მეორმა პოლიტიკამ განვლილ წლებში მოგცა საშუალება, რომ მარტო ზეთის შემომტანი ქვეყანაში აღმოჩენილი იყო 300 კომპანიაზე მეტი. წარმოიდგინეთ, კომპანიას აქვს ფიუჩერსზე ნაყიდი ზეთი, აქვს გზაში, აქვს საწყობში, აქვს ქსელში მიწოდებული და ეს იყო ყველაზე მდგრადობის მაჩვენებელი და ყველა პროდუქციაზე ესე იყო და ჩვენ თამამად მათ შორის მეც გამოვდივით და ვამბობთ, რომ მოსახლეობას ნუ გაქვთ ნორაფრი შიში, ქვეყანაში პროდუქციის დეფიციტი არ იქნება. ფაქტურად მათ უნდა კითხოთ ერთი უკაცრავად. ფაქტურად მთავარი შიში და პრობლემა ზუსტად ეგ იყო. დეფიციტი საწუთათო პროდუქციაზე და პანიკას მაგდიყოს ხვაწაჭი. აი პირველ ფასებმა ხელა დაიწყო ხვაწაჭი. პირველ დღეებში დაიწყო რყევა, პირველ დღეებში მივიდა და ყველა ნახა რომ მაღაზიის დახს ახლა ბუნებრივია. ესეც ტექნიკური პრობლემაა. დახლიდან მოხსენით პროდუქცია, იმას უნდა დრო რომ შეივსოს. საწყობი სავსეა, საბიტუმო საწყობები სავსეა. მე მინდა კიდევ ერთხელ ბევრჯერა მაქვს მადლობა გადახდილი, მაგრამ მადლობა გადაუხადო ყველა ქართველ იმპორტიორს, ყველა მაღაზიას, მოვაჭრეს, ასოციაციებს, რომლებიც ამ დროს ჩვენთან ერთად მუშაობდნენ, დღე და ღამეს ვატენებდით, რომ საქართველოს მოსახლეობას არ ეძონ დეფიციტი. საჩემო ქნა დეფიციტი გითხრათ? ერთადერთ თემაზე ეს იყო ციციბურა, რომელიც საყვარელმა მეზობელმა დიდ ბჭყალებში რუსეთმა დაკეტა ექსპორტის თემა და რისკები ყოველთვის მაღალი გვაქვს ასეთი მეზობლისგან გამომდინარე და დროში გადაწყობას დასჭირდა დრო, იმიტომ რომ ჩინეთიდან წამოსული საქონელი 45 დღე მოდის გზაში, თორე იმის პრობლემაც არ იყო რომ გვეყიდა. ორ სასაქონლო ჯგუფს ჰქონდა ფასების გადახრა მნიშვნელოვანი. პირველი სასაქონლო ჯგუფი ეს იყო ციციბურა. ჩვენ მარტში დავიწყეთ, 10 მარტს დავიწყეთ ფასების კონტროლი და 10 მაისს დავამთავრეთ. გადახრა იყო ციციბურაზე 16%-იანი ფასების ზრდა. შაქარში ჰქონდა კლება 15%-იანი ფასების, დანარჩენი ყველა ის სასაქონლო ჯგუფი, რომელიც სოფლის მეურნეობის პროდუქციის სახით გადიოდა, 2-3%-იან ყევაში გადიოდა. საბოლოო დასტაბილიზება. ფაქტობრივად მიზნობრივი ინფლაციაზე გასულა. მიზნობრივი, გავედი ზუსტად მიზნობრივი ინფლაციაზე. ჩვენ მაქსიმალურად შევძელით საქართველოს მოსახლეობას არ ეგზნო და არც უგზნია რაიმეს დეფიციტი. პირიქით და ეს გააკეთა სწორმა სახელმწიფო პოლიტიკამ, სწორმა მართვამ, როდესაც მაქსიმალურად ხელშეწყობილი იყო იმპორტი, მაქსიმალურად ხელშეწყობილი იყო ექსპორტი და ხასუსვავ ამავე პერიოდში ჩვენ არ გაგვიჩერებია არც იმპორტით საქონელი რაც მოდიოდა და მოვნახეთ გზები როგორ გადმოსულიყვნენ საზღვარზე, არც ექსპორტი რო ჩვენგან რაც გადიოდა. თქვენ გახსოვთ რომ მარმეულის თემა იყო დაკეტილი, შემდგომ სხვადასხვა რეგიონები იკეტებოდა, იხსნებოდა, მაგრამ არც ერთ მადამზე არ შექმნია პრობლემა. იყო დაუშვათ რაღაც ემოცია პირველ დღეს, აღმოაჩინე რომ მეორე დღეს გაიხსნა და არაფერი პრობლემა არ ყოფილა. სახელმწიფო აპარატმა იმუშავა აბსოლუტურად გამართულად, მდგრადად და საზოგადოებას გაუჩნდა და აქვს სრულული წმენა და უნდა ქონდეს რომ ქვეყანაში სასურსათო უზრუნყოფის თვალსაზრისით ყველაფერი არის ძალიან დაცული. უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენ ბიზნეს შევთავაზეთ 9 სასაქონლო ჯგუფზე ფასების, ანუ დოლარის კურსით გაზრდილი ფასების კომპენსირება. 15 მილიონი რესურსი იყო გამოყოფილი, მხოლოდ დაიხარჯა მილიონი. ესეც კი არ გახდა საჭირო. მხოლოდ რძის ფხვნილზე და რამოდენიმე სხვა სასაქონლო ჯგუფზე მოხდა, რომ სადაც დააკომპენსირეს კურსი, როგორც კი გაჩერდა იმ ფარგლებში, რაც დღეს გვაქვს, ამის დაკომპენსირების აუცილებლად არ გახდა საჭირო. ისე ჩაეტია ბაზარი, ისეთი კონკურენცია, იმდენი შემომტანია, ისეთი მარაგები. ფაქტურად დივერსიფიკაცია, რომელიც იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და დეფიციტის წარმოშობის მთავარი წყარო, ფაქტურად აგრო სექტორში მეც მაინტერესებს და ბევრი ინფორმაცია მე კი მქონდა, მაგრამ რაღაცა თქვენ ყვებით. ესეთ ხაზს გავუსვა თვითონ ჩვენმა რადიო მსმენელმაც რომ გაიგოს. აქ არის არასწორი შეხედულება, რომ თვითონ ექსპორტმა უნდა ჩაანაცვლოს იმპორტი და შეიძლება დაიწყოს ცოტა დილეტანტიზმის დონეზე, კარგად გვახსნილი, წარმოუდგენელია რომ შენ იმპორტი ყველგან ანაცვლო, იყო ნათქვამი რომ იგივე არის იმპორტის მოცულობა თანხობრივად, თუ დოლარებში თუ გადავიყვანთ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პირიქით ექსპორტია გაზრდილი და სავაჭრო დეფიციტი არ შეჭრილი. კი ბატონო. აი ეგ არის ამოცანა ზუსტად ეკონომიკის, რომ შენ რაღაცა ბარიერები კი არ შექმნა, ან საბაჟო ბარიერები, ან სხვა ხელშემშლელი ფაქტორები, რაც ასევე არის არასწორი შეხედულება ეკონომიკის. კი ბატონო. არამედ პირიქით ხელშეუწყო შენ წარმოებას, რომ კონკურენცია გააძლიერო. კონკურენცია წარმოქმნილს ფასებს და თქვენ რომ ბძანეთ, რომ ფასების გადახრა იყო დაბალი, ზუსტად კონკურენციის შედეგი. ფასებია მაღალი, ის არც არის კონკურენცია. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მარტივი ეკონომიკური ფორმულა. ჩვენ რაც შეეხება რისკებს ამ თვალსაზრისით, ჩვენ გვაქვს სასოფლო სამეურნეო პროდუქციის წარმოების მიმართულებები ძირითადი. მე შემიძლია უთხრა ქართულ მოსახლეობას ძალიან თამამად. გვაქვს კინაღამ 100 ერთეულს მიუახლოვდა პროგრამები, რომელიც მუშაობს სოფლის მეურნეობაში სხვადასხვა მიმართულებით. აი პროგრამები იქნება ცოტა გაგვიხსნა. გავხსნა ახლა ამ პროგრამებს. წარმოიდგინეთ, ჩვენ გვაქვს ორი ძირითადი მიმართულება. იყო
ანტიკრიზისული პროგრამა, რომელიც უშუალოდ კრიზისის პერიოდში შემუშავდა და საქართველოს მთავრობის მეთაურმა ბატონ გიორგი გახარიამ გამოაცხადა და ეს დაახლოებით 300 მილიონზე მეტი რესურსი იყო, რომელიც მიემართებოდა დამატებით სოფლის მეურნეობაში, მაგრამ არსებობს ჩვენი პროექტები, რომელიც არსებობდა, მოქმედებს და მომავალწელსაც იმოქმედებს, რომელიც ქმნის სოფლის მეურნეობის მდგრადობას. პირველი, ეს არის ძალზე კარგად ნაცნობი საქართველოს ფერმერებისთვის დანერგე მომავალი. დანერგე მომავლის ფარგლებში ბატონო გიორგი, გაშენებულია თითქმის 9000 ჰექტარი მრავალწლიანი ნარგავობები. ეს საქართველოში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გაშენებულია არა ისეთი სახასიათო კულტურები, მაგალითად როგორც არის ვაშლი, ან თუნდაც თხილი, არამედ არის როგორც არის ფისტა, ზეთისხილი, ნუში, კაკალი, ნუშზე არის დიდი მოთხოვნა. და ეს ყველა, ანუ ღირებულებათა ჯაჭვში პირველი რგოლი, რომელიც არის დანერგე მომავალი, რომელსაც ყოველწლიურად ემატება ახალი მიმართულებები, ეს არის გადახურვა, ეს არის წვეთოვანი სისტემები, ეს არის ჭაბურღილების კეთება, ანუ სახელმწიფო რაც მეტად ფეხზე დგება, მეტი რესურსი გამოიყოფა და მეტად ვეხმარებით ფერმერს და უკვე წელს ჩვენ გვაქვს ამის შედეგი. მაგალითად, წელს ვიცით, რომ გვექნება დაახლოებით 150,000 ტონა ვაშლი. ამ 150,000 ტონა ვაშლი დაახლოებით 30-40,000 ტონა ვაშლი იქნება დანერგე მომავლით გაშენებული ინტენსიური ბაღებიდან მიღებული მოსავალი, რომელიც იქნება ძალიან მაღალ ხარისხიანი და რომელიც იქნება რეალურად კიდევ ერთი საექსპორტო პროდუქტი, რომელიც ქვეყნის გარეთ გავა და კონკურენციას გაუწევს ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერი ხარისხის ზღვას. პოლონეთი იქნება ეს, უკრაინა იქნება თუ სხვა. ჩვენ რაც თავარია შევძელით, რომ შევქმნით კონკურენტული პროდუქცია, იმიტომ რომ ბაზარზე სხვანაირად ორი ვედრო ატმით სოფლიო ბაზარზე ვერ გახვალი. უნდა შექმნა მასა, რომელიც არის, რომ შენ გადალახო ის ზღვარი, რომ შენი ინტერესი გაუჩნდეს, არა მარტო ქვეყნიდან გარეთან მოსულ, შიგნით რომ გაუჩნდეს ინტერესი, რომ ქსელს სჭირდება მთელი წლის მანძილზე მიწოდება პროდუქციის. და შენახვა ბატონო გელა. ეხლა მეორე ეტაპს, მეორე პროექტი არის სწორედ შენახვა და გადამუშავების კომპონენტი, სადაც ჩვენ უკვე ავაშენეთ ხას უსვამ 100 საწარმო იყო ვალდებულება, ხო? 212 საწარმო ახალი აშენებული. ეს რომელ წლებში? ეს არის 2013-2019 წლებში. წლამდე საწარმოები. 212 ახალი საწარმო. ეს არის მაცივარი, ეს არის გადამამუშავებელი, რომელშიც შედის კომპოტის წარმოება, ჯემის წარმოება, ჩირის წარმოება, ვაშლის შენახვა, ნებისმიერი პროდუქციის შენახვა და ნახეთ რა მაგალითს მოვიყვან, აი კონკრეტულ თემაზე ვისაუბროთ. 2017 წელს საქართველოს კახეთში იყო პრობლემა ატმის გაყიდვის. ფასი იყო ატმის 20-24 შორის მიდიოდა ჭიდაობა. როგორ გაყიდულიყო, კულას ვეხვეწებოდით, რომ 22 თეთრი გადაეხადა ატამში გურჯაანში. დაწყებული იყო პროცესი, მაგრამ ჯერ მაცივრები არ იყო მზად. შემდგომ წლებში მაცივარი ჯერ 9 მაცივარი ჩაერთო. მერე ჩაერთო კიდე დამატებით მაცივარი. წელს ჰქონდა ჯამში იმუშავა 22 მაცივარმა, 23 კიდე დაემატა სეზონის ბოლოს. რა მივიღეთ შედეგად? არნახული რაოდენობის ატამი გავიდა ექსპორტზე წელს. 23000 ტონა ატამი გავიდა ექსპორტზე მიმდინარე წელს. ეს რეკორდი არის, რა? ეს არის აბსოლუტური რეკორდი. გასულ წელს გავიდა 13000 ტონა. 23000 ტონა ატამი გავიდა რეკორდზე, გრძელდება ჯერ კიდევ გატანა. ისე გავიდა, რომ საქართველოს არც ერთ მოსახლეს არ გაუგია პრობლემა, რომ ატამზე რამეა. გავიდა საოცარი საფასო პოლიტიკით. ლარნახევარ ორ ლარად იყიდებოდა ვაშლატამა, ეგრეთ წოდებული ნექტარინი. ატამი იყიდებოდა მინიმუმ ლარად. ეს ნიშნავს, რომ ქართველმა ფერმერებმა ესე რაც საზღვარგარეთ გავიდა, ქვეყნის შიგნით გაიყიდა დაახლოებით 15000 ტონა ატამი. ჯამში ჩვენ წელს ვაწარმოებთ დაახლოებით 40 მილიონი ატამი. ეს ნიშნავს, რომ ქვეყნის ეკონომიკამ და აი ამ რეგიონმა ძირითადად, რომელიც პრაქტიკულად ერთი გურჯაანის რეგიონით და ჩუმაყის ბაზრით შემოიფარგლება, ასე ვთქვათ, იქაური ბაზრობის ენაზე რომ ვთქვათ, მიიღო 110-120 მილიონი ლარის შემოსავალი. ეს არის დადასტურება მთავრობის მიერ განხორციელებული პროდუქტის პროექტების აბსოლუტური რელევანტურობის და აბსოლუტური ჭეშმარიტების. ამონაგები რამდენია ერთად დათვლილ ხარ? გეტყვი თქვენ, ადამი ჰექტარზე მოდის დაახლოებით მინიმუმ 25 ტონა, მოყავთ 35 და მეტიც. ორი ლარი თავი გავანებოთ. ლარ ნახევარია. 50000 ლარი არის ჰექტარზე ატმიდან მიღებული შემოსავალი. მოვლა ატმის მოკრება 7-8000 ლარი არის ყველაზე მეტი, რაც შეიძლება იყოს თავის ბადექონში, რომ წვადი აჭამოს იქ დაქირავებულ ადამიანებს. ამ მომენტის მიხედვით თითოეულ ჰექტარზე 40-45 შეიძლება 50000 ლარი მოგება მიიღო, ვისაც აქვს ინტენსიური და მართლა კარგი მოვლილი ქონდა ნაკვეთები. 6000 ჰექტარია ატმის ბაღი კახეთში. 6000 ჰექტარი.
ეს ხალხი წეს არის ბედნიერი. აგ ანალად შედის, ხო იყო რომ ბიძინა ივანიშვილი დაეხმარა და მერსედესები იყიდეს. წეს ძალიან ბევრი მერსედესი იყიდიან. ძალიან ბევრი მაღალი კლასის მანქანას იყიდიან, იმიტომ რომ ამოჯახება მიიღო შემოსავალი და ეს არის სწორედ ჩვენი პროგრამების წარმატების რეალური ალგორითმი. ეს ალგორითმი ატამში განხორციელდა მალე, როგორც გითხარით, ატმის ბაღები გაშენდა, მაცივრები გადამამუშავებელი და გაიყიდა ექსპორტზე. ანუ ვინ არის დასაქმებული? ფერმერი, წამლის შემომტანი, ჰერბიციდი, პესტიციდი, საზუქი, დამხმარე, გადამზიდავი. 2000 კაცზე მეტი დასავლეთ საქართველოდან ჩამოსული იყო ადამიანი, რომელიც დასაქმებული იყო იქ და ეხმარებოდა და დღეში საშუალო არასღაურობა გამოსდიოდათ მინიმუმ 50 ლარი, იმიტომ რომ 8 საათიანი სამუშაო დღე ღირს 35-40 ლარი და მერე განხორციელებულზე საათზე არის 5 ლარის დამატება. ეს ადამიანები მუშაობდნენ. ჩვენ განვავითარეთ წარმოების კულტურა, ბრენდირების კულტურა, მაცივარში შენახვის კულტურა. მაცივრის პატრონმა ფული იშოვა, გადამზიდავმა ფული იშოვა, ექსპორტიორმა სუყელამ ფული იშოვა. ხელშეწყობა იყო ისეთი, რომ პრაქტიკულად ჩვენ ერთი ფანჯრის პრინციპით საბაჟო იქ იყო, შემოსავლები იქ იყო, ჩვენი სურსათ-სიამოვნური სააგენტო სამსახური იქ იყო. ბოლოში კომპიუტერი გჭირდება, კომპიუტერი ჩაუტანეთ, რომ დრო არ დაეკარგათ არაფერზე. ეს არის ის წარმატება, რომელიც წარმატებაც არის ატამში. ეს წარმატება წელს იქნება ვაშშიც. იმიტომ რომ ვაშში ჩვენ უნდა გქონდეს პირველად 2018 წლის მოსავალზე. იყო კარგი მოსავალი ბოლო 30 წლის მანძილზე და 14000 ტონა ვაშლი გავიდა ექსპორტზე. ეს იყო პირველი სიგნალი. წელს გაცილებით მეტი იქნება. გავიტანეთ წელს ექსპორტზე კარტოფილი ახალი, გავიტანეთ კიტრი, გავიტანეთ პომიდორი, ყველაფერი გადის ექსპორტზე. თავარი არის ჩვენ შევძლოთ სოფლიო სტანდარტების ადეკვატური პროდუქციის წარმოება, შენახვა, გადამუშავება, ანუ ღირებულება და ჯაჭვი სრულად შევკრათ. ამას უნდა დრო, ამას უნდა მილიონი. ამას მეორე ნაწილში გავაგრძელებთ. ბატონო, ახლა ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. და რეკლამის შემდეგ ჩვენ გვექნება ზუსტად ამ თემებზე საუბარი, შრომის ბაზარზე. რამდენად არის, თქვა, ადეკვატური შრომის ბაზარი, რამდენად არის მიწოდება შესაბამისი შრომის მუშახელის და იმ თემებზე, რომლებიც თქვენ ყველას გაინტერესებდა, აგროსექტორს ეხება. ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში. ჩვენ მაგძელებ ჩვენ გადაცემას, თქვენ უსმენთ რადიო ჯორჯიან ტაიმს, ტალღაზე FM 92.3, გიორგი ცუცხირიძის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. ჩვენი სტუმარია ბატონი გელახანიშვილი, ძალიან კაი რესპონდენტი, აგროსექტორის მე რომ მკითხოთ ერთ-ერთი ყველაზე კარგი სპეციალისტი, თუ საუკეთესო არა, რომელმაც ძალიან ბევრი ინფორმაცია უკვე მოგვაწოდა პირველ ნახევარში ჩვენი გადაცემის. არის მინისტრის მოადგილე, პირველი მოადგილე, აქ საუბარია სოფლის მეურნეობის მიმართულებაზე და ჩვენ საუბრობდით ძირითად საექსპორტო საქონელზე. აგროსექტორში ვისაუბრეთ ატამზე, თუ როგორ განვითარდა წელს მოვლენები, ვისაუბრეთ ასევე ბოსტნეულზე, ვისაუბრეთ ზოგადად ექსპორტის სტრუქტურაზე. ზოგადად თავარი რაც მოხდა არის 400 მილიონით არის შემცირებული სავაჭრო დეფიციტი, ანუ ექსპორტ იმპორტ შორის სხვაობა, მიუხედავად იმისა რომ იმპორტი იგივეა რაც იყო თუნდაც 2012 წელს, მაგრამ 400 მილიონით არის გაზრდილი საექსპორტო შემოსავლები. ეს არის ძალიან დიდი ციფრი. ამის უკან დგას ბევრი ფერმა, თვითონ ბევრი ადამიანი და რაც თავარია შემოსავლები, რომელსაც ქართველები, ქართველი გლეხები თუ ფერმერები იღებენ და ეს კარგია, იმიტომ რომ ესაა თითოეული ოჯახის ჯანსაღი და რაც თავარია სიღარიბის დაძლევის ერთადერთი და უალტერნატივო საშუალება. ბატონო გელა, დავაგრძელოთ საუბარი. გარდა ატმისა, ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ მიმართულებად ითვლება თხილი. მიუხედავად იმ მითუმეტეს, რომ თუ ატამი შეიძლება ბევრი კონკურენტი ყავდეს, მათ შორის სამხრეთ ამერიკის ქვეყნები, ისევე სამხრეთ ევროპის ქვეყნები, თხილი მაინც მე მგონი რომ ჩვენ შეგვილია ერთ-ერთი ლიდერი ვიყოთ. აი თურქეთთან ერთად მაგალითად, რომელიც ზოგადად ისედაც ითვლება მსოფლიო ბაზარზე ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოთამაშე და პარტნიორის ერთ-ერთ ინდიკატორადაც. აი ამაზე რას გეტყოდით? ძალიან საინტერესო კითხვა და ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ თხილის სექტორი, ეს არის სექტორი, რომელშიც ჩვენ განვიცადეთ ძალიან დიდი უკუსლა, უკუსლა დაახლოებით 3 წლის წინ, როდესაც ქვეყანაში შემოვიდა აზიური ფაროსანა. მაგრამ ქართულ კაცს აქვს ანდაზა ზოგი ჭირი მარგებელიაო. ფაროსანა შემოსვლამ და ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლამ ძალიან დიდი ცოდნა განათლება შეიტანა
დასავლეთ საქართველოს და არა მარტო დასავლეთ საქართველოს ფერმერებში. თხილის კულტურა დასავლეთ საქართველოში ითვლებოდა კულტურა, რომელსაც მოვლა არ უნდა და თვითონ იძლევა შემოსავალს და საზოგადოება შეგუებული იყო, ერთ ჰექტარზე 500-700 კილო თხილს ჩამოცვევდა, აკრებდა ოჯახში შემოსავალს მიიტანდა და ეს არ განიხილებოდა როგორც ინდუსტრიული თემა. ცალკე ხარისხია საქართველოს. ცალკე ხარისხია, მაგრამ როდესაც აზიური ფაროსანა გაჩნდა, როდესაც მოულოდნელობის პირობებში ძალიან მარტივად ფერმერმა ყველაფერი დააბრალა ფაროსანას, სახელმწიფომ დაიწყო მიზანმიმართული პროგრამა ამერიკელებთან ერთად აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლის და განსაკუთრებული დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამერიკის მთავრობას, ამერიკის ხალხს იმ უზარმაზარი გვერდში დგომისათვის, რაც საერთო ზოგადად საქართველოსთვის აკეთებს და მით უმეტეს თხილის სექტორში გააკეთა. ამან ჩვენ საშუალება მოგცა, რომ შეგვეტანა დასავლეთ საქართველოში ცოდნა, კულტურა, როგორ უნდა მოუაროს თხილს. რას ნიშნავს აგროვადები, რას ნიშნავს სასუქი, რას ნიშნავს გასხვლა, რას ნიშნავს შეწავლა და ასე შემდგომ. პირველი წლები მე ვიყავი ამ მიმართულების ხელმძღვანელი სამინისტროდან, ეს იყო საშინა ძიმე წლები, როდესაც საზოგადოებას ესაუბრები, არ უნდა დაიჯეროს, არ უნდა გელაპარაკოს აგროკალენდარზე, იმიტომ რომ ხედავს ფაროსანას როგორც მოვლენას, მაგრამ არ იცის რომ კვირტის ტკიპა, რომელიცაც თვალით ვერ ხედავს, ერთ კვირტზე არის 20-30000 ცალი. უბრალოდ თვალით ვერ ხედავს, მაგრამ ერთი ფაროსანა გონია რომ ამოვაგდებია. ფაროსანას უნდა საკვები, კვირტის ტკიპამ შეჭამა თხილი და ფაროსანა საკვები აღარა აქვს, მაგრამ ფაროსანა ჩანს, ეს იყო პრობლემა მათთვის. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდა მთლიანი სექტორის გარდაქმნა და შეტანა ცოდნის, შეტანა კომუნიკაციის, შეტანა საწამლი აპარატების, უნარჩვევების. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ თხილის წარმოებულთა ასოციაციასთან ერთად, ეს არის ბატონი მერაბ ჭიტანავა, რომელსაც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას ყველაზე დიდი კოოპერატივი აქვს საქართველოში, იმიტომ რომ ყავს 25000 ფერმერი გაერთიანებული. ეს არის პირამიდის დასავლეთ საქართველოში. დასავლეთ საქართველოში, ეს არის სამეგრელო, გურია, აჭარა, იმერეთი. ეს არის პირამიდის პრინციპით აგებული, სადაც ყოველ 10 კაცს ყავს ერთი ლიდერი, ყოველ 100 კაცზე ჩვენ ყავს დაქირავებული ერთი აგრონომი, მიცემული გვაქვს ყოველ 10 კაცზე ერთი საწამლი აპარატი, რომელიც სახელმწიფომ შეიძლება და გადასცა სარგებლობაში და მიმდინარე წელს ჩვენ მივახციეთ, რომ გასულ წელს ჰქონდა დაახლოებით ყავდა 13000 ფერმერი გაერთიანებული და დაახლოებით იყო სადღაც 17000 ჰექტარამდე გაერთიანებული, მიმდინარე წელს ყავს 25000 ფერმერი, დაახლოებით 30000 ჰექტარამდე და დასავლეთ საქართველოში დაიწყო ზარზეიმი, დაწესდა ახალი დღესასწაული თხილობა, როგორც კახელებს აქვთ რთველი, ქართში არის ვაშლის კრეფა, ისე არის თხილობა დაწესდა და გავხსენით ეს ასე ვთქვათ პირველი თხილობა ერთად წინაკირაში გახლდეთ იქ, ოჯახები არის ბედნიერები. მე მარტივ რამეს გეტყვი ბატონო გიორგი, ფერმერი კომბაში წალენჯიხაში ვიყავით, კონკრეტული ფერმერის ოჯახში, ეს ინტერვიუც გავიდა ტელევიზიით, 4000 ლარის დახარჯით თავის 2 ჰექტარ თხილნარში მიიღო 32000 ლარის შემოსავალი, მოგება 32000 ლარის. ეს ხალხი არის ბედნიერი, იმიტომ რომ დაინახეს თავის შრომის შედეგი. რას ნიშნავს ეს მაკროეკონომიკურად? მაკროეკონომიკურად ეს ნიშნავს, რომ სულ მინიმუმ 50-55000 ტონა თხილი იქნება წლევანდელ წელს მოსავალი და პრაქტიკულად ეს ციფრი უფრო მეტი იქნება, რომ ამდენს ჩვენ ველოდებით ორგანიზებული ფერმერებისაგან თითქმის. ეს ნიშნავს, რომ საშუალო ფასი გასულ წელს მიაღწია 9 ლარსაც, მაგრამ 9 ლარი რომ არ ავიღოთ, ეს ნიშნავს პოტენციალს და დაახლოებით 6 ლარის ფარგლებში, ეს არის 300-350 მილიონი ლარი, რომელიც უნდა შევიდეს ოჯახებში თხილი ვინც აწარმოა. ეს თხილი მერე მიდის წარმოებაში და აქაც გეტყვით თქვენ, რომ საქართველოში განსხვავებით ბევრი სხვა კულტურისაგან თხილის გადამუშავება მსოფლიო ტექნოლოგია, რასაც იცნობს ყველაფერი აქ ქვეყანაში, მსოფლიო ტექნოლოგია იცნობს თხილის გატეხვას, თხილის დაქუცმაცებას, თხილის პასტას, ყველაფერი გვაქვს თხილის წარმოებაში. ამიტომ ამ თხილს ყავს მიმღები, რომელიც გადის ექსპორტზე. 55000 ტონა თხილი, ეს ნიშნავს დაახლოებით, ალბათ სოფლიო ბაზრის როგორ, ეს არის დაახლოებით, ჩვენ ვართ მესამე ქვეყანა, ანუ 700000 ტონა საწარმოებს დაახლოებით თურქეთი, შეიძლება 800 წავიდეს, მერე 100000 ტონის ფარგლებში მერყეობს იტალია და აზერბაიჯანი და ჩვენ გვექნება 50-55000 ტონა. მაგასაც გეტყვით სადმე მდივარ და რა გვინდა. ეხლა ნახეთ როგორი თემაა. ეს თხილი, რომელიც გატყდება და პროდუქციად იქნება გულის სახით გატანილი, იქნება დაახლოებით ალბათ მისი ფასი 6 ევროს ფარგლებში და დაახლოებით ექსპორტში ამან უნდა ითამაშოს 120-130 მილიონი ევროს შემოსავლის გენერირების ფაქტორი, რომელიც შემოვა
ქართულ ეკონომიკაში იმ ჩვენ უარყოფით სალდოს კიდევ ერთხელ გააუმჯობესებს და შეცვლის და კიდევ რასაკეთებს ამისთვის მთავრობა. გარდა იმისა, რომ ჩვენ მეხმარებით, გარდა იმისა, რომ ორგანიზებაში ვართ, გვერდში უდგავთ, გამოდმებით, წინაკვირას გურიაში იყო დაუშვათ ჩემი კოლეგა ხატია წილოსანი ჩასული და იქ დაიწყო თხილობა. აქ მუდმივად მუშაობთ მათთან ერთად. ჩვენი დანარჩენი ფერმერები ამ 30000-ის მიღმა კიდე 30000 ჰექტარია, რომელიც არ არის ასოციაციაში. აი პერსპექტივა მაინტერესებს. აი კოროფი. მაგრამ მივდივარ ზუსტად. ჩვენ გვაქვს ორი კრიტერიუმი გასაუმჯობესებელი. პირველი, ფერმერებმა ნათლად დაინახეს, რომ მოვლა ეს ნიშნავს საშუალო სექტორის მოსავლიანობის ზრდას. წელს ჩვენ ფარაუდობთ საშუალო ქვეყნის მასშტაბით 1 ტონას. უნდა მივახციოთ 2 ტონა ნახევარს მაინც. ეს არის პერსპექტივა, სადაც უნდა მივიდეთ. ამისთვის საჭიროა გავაუმჯობესოთ ჯიშები, გავაუმჯობესოთ არსებული მოვლა, იმიტომ რომ ანაკლიური და სხვა ქართული ჯიშები 2 ტონას მოვლის პირობებში იძლევა. ეხლა ლაპარაკობთ 1 ტონაზე, ტონა ნახევარზე, 2 ტონას იძლევა. ეს ნიშნავს არსებული ფართობებიდან მოსავლიანობის გაზრდას, ხარისხზე გეტყვით. მე დავწერე Facebook-ზე თვითონ ერთ-ერთმა ფერმერმა გამიზიარა თავისი ხარული 51%-იანი გამოსავლიანობა ჰქონდა. მაღალი არ არის. ეს არის ძალიან მაღალი. გამშრალში ეს არის 46-45%. გასულ წელს გამშრალში ჰქონდა 30-33%. ხარისხი ნიშნულად გაიზარდა. ხარისხის ზრდა ნიშნავს ფასის ზრდას, ნიშნავს ბაზარზე ქართული თხილის ავტორიტეტის დაბრუნებას. ნიშნავს, რომ ჩვენ ხვალინდელ დღისთვის ფერმერებს უჩენთ მოტივაციას. ჩვენ გავაკეთეთ თხილში ახალ ინტენსიური ბაღების კომპონენტი იმ პროგრამებიდან, რომელზედაც წეღან საუბრობდი დანერგე მომავალში. გავაკეთეთ წვეთოვანი სისტემის გაშენებისთვის დახმარება. გავაკეთეთ ჭაბურღილებისთვის დახმარება, ყველაფერს ამაში სახელმწიფო ეხმარება და რა გვინდა? ძალიან მარტივი რამ. რა შეიძლება 6-4 წელიწადში თუ არა 5-ში მაინც მილიარდ ლარიანი ზღვარი უნდა გადავლახოთ ექსპორტში თხილში მარტო. მილიარდი ლარის დაახლოებით დღევანდელზე 300 მილიონი დოლარის მინიმუმ უნდა გადავლახოთ სწრაფად. მერე უკვე ამას სხვა თემა, ჩვენ უნდა გავხდეთ თხილის წარმოებული მსოფლიოში მინიმუმ მეორე. თურქეთის მერე უნდა ვიყოთ ჩვენ. რატომ? მაგის რესურსი გვაქვს ბატონო. გვაქვს, ცოდნაც გვაქვს, რესურსიც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს მომზადებული. რატომ? არის ენერგი მეურნეობები, არის ცოდნა. ფერეროს ცალკე მადლობა ეკუთვნის და ოლამს, რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში, თხილის ბაზარი ყველაზე ადრე დაინახეს და მათ სტიმული მისცეს ქართული თხილის წარმოებას. ფერეროს რაც აქვს ფართობები, ბუნებრივია, მშვიდობაში მოახმაროს, მოთმობა, არანაკლებ ფერეროზე მოყავს უკვე ქართულ ფერმერს. ფერეროს უტოლდება მოსავლიანობით. ფერერო, ეს არის არხი, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი პროდუქცია გაიტანოს საზოგადოებით. ჩვენთან შემოდიან სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც ადგილზე ეწყებენ თხილის მოყვანას. უკვე ერთვარჯიანი თხილის მოყვანაზე გვესაუბრება 300 ჰექტარზე შვეიცარიული კომპანია. ესენი მოდიან უკვე, იმიტომ რომ თხილი მოდის კახეთში, ყვარელში, ლაგოდეხში, თხილი მოდის ქართლში, თხილი მოდის დასავლეთ საქართველოში. არის კულტურა, რომელიც შეიძლება მარტივად მოუვარო, არ უნდა ძალიან დიდი შრომითი დანახარჯი და ამ დროს გაქვს პირდაპირ საექსპორტო პროდუქცია. ფაოს მონაცემების მიხედვით მომავალი 50 წელი არის კაკლოვანი კულტურებაზე მუდმივი დეფიციტი. საზოგადოება თხოვნობს უფრო მეც. ცხოვრების დონე მსოფლიოში იზრდება კაკლოვან კულტურებზე, შოკოლადზე და სხვა დანარჩენ პროდუქციაზე. მოთხოვნა იზრდება და აქ ჩვენ გვაქვს არა პროდუქცია ვაი თუ სად გავყიდოთ და შეიძლება ვერ გავყიდოთ. გვაქვს პროდუქცია, რომელიც ინახება, მდგრადია, პრობლემა არ არის და შეგვიძლია მსოფლიო ბაზარი იყოს. ევროკავშირთან ჩვენ გვაქვს მიმდინარე წელს გასულ წელთან შედარებით 12%-იანი ზრდა ექსპორტის. ეს აისახა კიდევ უკვე სტატისტიკაში აისახა და სწორედ ეს არის თხილის ხარჯზე. ეგ თხილის და იქ თევზის ფხვნილი და ბევრი რამე. 7% არის და გასულ წელთან შედარებით. ეს არის სწორედ ჩვენი საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სწორი გააზრება, სწორი დადგენილებები, სწორი ასახვა ბიზნესში და აგერც ციფრებში ასახული. ყველაფერს რასაც მოვა, სტატისტიკის კომიტეტს, ბატონ გოგი თათოდრაძეს ყველა ვიცნობ საუკეთესო ახალგაზრდა და კარგი კადრი, რომელიც მუდმივად აუმჯობესებს ქვეყნის სტატისტიკას, ეს ყველაფერი ასახულია ქვეყნის სტატისტიკაში, ასახულია მაკროეკონომიკაში. ქორწილები შარშანდელმა მოსავალმა 2019 წლის მოსავალმა სამეგრელოში ხუმრობდით ხოლმე. მამალებისგან კურთხევა გვაქვსო, შაბათის ქორწილების გარდა სამშაბათი, ხუთშაბათი ქორწილების დღე გახადეს. გამოტოვებული ქორწილების თემა იყო. მივედით ეხლა დემოგრაფიაზეც მივედით ბატონო გელა, ძალიან საინტერესო გამოგდო ჩვენ საუბარი. მოკლედ, მთავარი თემა არის ეკონომიკა იყოს ინკლუზიური და ინკლუზიურობა ეგ არის, რომ თითოეული ადამიანი და ოჯახი იყოს ჩართული. კი ბატონო. ინკლუზიურობა არ არის პრინციპულად თქვა 7%-იანი ზრდა. ხედავთ უყართ ხოლმე რა ციფრები, აი გავალთ 8%-იანს და ძალაფერსაც არ ნიშნავს, მე რომ ვკითხოთ. 8%-იანი ზრდა თუ ის არ არის ინკლუზიური და არ არის ჩართული მცირე ბიზნესი, ოჯახური ბიზნესი და კიდე ერთი მთავარი თემა ბატონო გელა. ეხლა თქვენ საუბრობთ აგროპროდუქციაზე
და რა მნიშვნელობა აქვს მაკროეკონომიკაში, მე მარტივად გეტყვით, თუ დედაქალაქიდან აქტიურობა ეკონომიკური არ გადავიდა რეგიონებში, ამ ქვეყანას ძალიან კარგი პერსპექტივა არ ექნება. ჩინეთიც კი რის ხარჯზე განვითარდა, რომ ის რეგიონები, რომელიც იყო ნაკლებად ათვისებული, პორტები გააკეთა. ფინანსური ინდუსტრია გადაიტანა და აგროსექტორი კი გადაიტანა და წარმოება. ანუ არ შეიძლება ქვეყანა განვითარდეს მხოლოდ ერთი ცენტრის ხარჯზე. თუნდაც აი თბილისი როგორც თავშად ეკონომიკური მეგაპოლისი ჩვენთვის. აი ეს არის კარგი, რომ რეგიონებში მეორე რა ხდება. ადამიანები იღებენ შემოსავლებს, ქორწინები თქვენ რა ახსენეთ, ეს არის პირდაპირ დემოგრაფია. ახალი ოჯახები, ახალი ბავშვები და ფაქტიურად ჩვენ მე რომ მკითხოთ, არ ვიცი თქვენ ამდენად დამეთანხმებით, ფაქტიურად გამოვდივართ პოსტსაბჭოთა პერიოდიდან. აი აქამდე ჩვენ მაინც უნდა ვაღიაროთ, მაინც ვიყავით საბჭოთა სივრცე. არ არის ეს დასამალი. Ну, იგივე შრომის კულტურით, იგივე ძალიან ბევრი რაღაცით არწოდნით და იგივე თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიებში სერიოზული ჩამორჩენებით. მაგრამ დღეს ახლა ჩვენ ასე ჩვენ საუბრობთ, რეალურად ჩვენ გავდივართ საპროექციდან და უკვე გავდავდივართ იმ მოდელზე, მე მას გამდამტეხი წერტილიც უნდა უწოდო, რომელიც უკანას დაბრუნება აღარ იქნება და ჩვენ თუნდაც შევდივართ ევროკავშირში. როგორც ერთ-ერთი ექსპორტიორი, აი როცა არის საუბარი რომ ექსპორტზე ორიენტირებული ეკონომიკა, ეგ არის სხვა რამე კი არ არის. აი ეხლა მე რა მაინტერესებს? იგივე მეღვინეობაზე მეკითხოთ, მევენახეობაზე, მეხილეობა ჩვენ ფაქტურად გავიარეთ, მეცხოველეობაც გვაინტერესებს, ჩვენ შეიძლება ეხლა ხუთი თვე დაგვჭა ყველაფერი არ გვეყოს, ისე საინტერესო წავიდა ჩვენ საუბარი. აკვე გეტყვით რომ უახლოეს ორ კვირაში მინდა თქვენ მოწვევა, უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ ამ საკითხებზე და აი ახლა მივედით აი ამ თემაზე, ღვინის ექსპორტზე. ბატონო, რამდენად შეგვიძლია ჩვენ უფრო მაღალი ხარისხის და ღირებულების ღვინის წარმოება? ახლა ჩვენ საშუალო ღირებულების წარმოება. არა, მე გეტყვით თქვენ, ჩვენ ქართველებს გვაქვს ძალიან ბევრი საამაყო ჩვენ ისტორიიდან და ძალიან ბევრ ამას ვიხსენებთ, თუმცა რატომღაც მაგიდის მეხსიერება უფრო დიდია, ვიდრე იმავე ქართველებმა ჩახედონ სტატისტიკას და ჩვენი როლიც რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას, რას ნიშნავს ქართული ღვინო? და ეს ქართული ღვინო მსოფლიო ბაზარზე. ქართული ღვინიდან შემოსავალი 2012 წელს რომ შევადაროთ ისევ, რა იყო სეგმენტი? ყურეთ, საბჭოთა ქვეყნებში გაყიდვა, დაახლოებით 28 ქვეყანაში გაყიდვა ბაზარი, ესე თქვა. და გამტანი კომპანიები დაახლოებით 30 კომპანია. რა იყო 2019 წელი? მსოფლიოს 80 ქვეყანაში გადის ქართული ღვინო. კიდევ ერთხელ გაიმეორეთ. 80 ქვეყანაში გადის ქართული ღვინო მსოფლიოს და გამტანი კომპანიების რიცხვმა 300 გადააჭარბა. ესე იგი 30 იყო. და 80 ქვეყანაში 10 მაგი გახდა. გაათმაგდა. ნუ არა, გამტანი ქვეყანა, ხო, ის 30 იყო და გაათმაგდა კომპანიები, რომლებსაც გააქვთ. აი ამ სპექტრში ქართული ღვინის ფასი როგორია? მსოფლიოში ვართ მე-4 ადგილზე და ევროპაში ვართ მე-3 ადგილზე ღვინის საშუალო ფასით. საფრანგეთი არის უპირობოდ სხვაგან. იქ სხვაგან დაახლოებით დანარჩენ ქვეყნებთან შედარებით არის გაქცეული 3-ჯერ 4-ჯერ ძვირფასია. იტალია, ჩვენ და ესპანეთი ევროპაში ვეჭიდავებით ერთმანეთს მე-3 ადგილისთვის. რამდენია? $3.19. დაახლოებით ეგრეა. მაგრამ აი აქ ბრძოლაში მე ერთვება ამერიკა. და სოფლიოში ხან მე-4-ზე ვართ, ხან მე-3-ზე, ევროპაში ხან მე-2-ზე ვართ, ხან მე-3-ზე. ანუ ჩვენი ცნობიერება სად არის? რა გვინდა? ჩვენ არ გვაქვს ღვინო საკმარისი სოფლიოს ახლა ქართული ღვინო მივაწოდოთ ვისაც რამდენი უნდა. აი ყველა ღვინო ხება, ხო, თეთრი ღვინო, თეთრი ღვინო, ჩვენი ძირითადი ღვინო არის, რომელიც მაღალ სეგმენტში გადის, ჯერჯერობით არის წითელი ღვინოები. რა თქმა უნდა, ჩვენ გაგვაქვს ღვინო რაოდენობაში მოცულობით რუსეთში ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი გადის, როგორც ქვეყნებიდან 67 მილიონ ბოთლზე მეტი ღვინო გადის რუსეთში, მაგრამ მას აქვს თავის სეგმენტი. მაგრამ ჩვენ გვინდა ერთ ქვეყანაზე, ერთ პროდუქციაზე, ერთ კულტურაზე დამოკიდებულება იყოს აბსოლუტურად დივერსიფიცირებული. ჩვენ შევდივართ სოფლიო ბაზრებზე. გვაქვს ძალიან მწირი რესურსი. მაგრამ ჩურის ღვინოზე როგორი პერსპექტივა? მაგასაც გეტყვით. ესპანეთი რო შესულიყო ჩინეთის ერთ-ერთ პროვინციაში ერთი სახეობის ღვინით 50 მილიონი დოლარი დახარჯა მარტო რეკლამაზე იქ. ჩვენ თემ სოფლიოში რო ქართული ღვინო გავაცნოთ, წელიწადში ვარჯავთ 3 მილიონ დოლარს. მეტი რესურსი არ არის, მაგრამ შევდივართ სოფლიო ბაზრებზე, ვიპყრობთ,
შედის იგივე დაუშვათ ის უნიკალური ჩვენი ჭურის ღვინო რომელიც ქარვისფერ ღვინო დარეგისტრირდა და სოფლიომ გაიცნო ჩვენ სიტყვას ვამბობთ ეს არის ძალიან მაღალღირებულების სეგმენტი უფრო შედარებით ნაკლები რაოდენობა აქაც მუდმივი მზარდია და მზარდია რა არის ტურიზმისთვის არის ძალიან მიმზიდველი აქ ჩამოდის ტურისტი ამას მიირთმევს იხდის ფულს ყიდულობს თუნდაც ერთ ბოთს ყიდულობს ორ ბოთს დაუშვათ ჩვეულებრივი სტანდარტული ღვინოთ $2-$3 იყიდება ეს $10-$15 იყიდება ანუ მარკეტინგული სეგმენტი მარკეტინგული ხედვა სულ სხვა რამეა ჩვენი მარნების თემა ეგ განვითარება ადგილობრივი პროდუქციის მოხმარება მარნების განვითარება რაც და ჩვენ უზარმაზარ ფულს ხარჯავთ ერთ კოოპერატივს ღვინის სექტორში რომ განვითარდეს 500,000 ლარიან გრანტს ვაძლევთ ბატონო გიორგი 500,000 ლარიან გრანტს ვაძლევთ რომ კახეთში 20 კაცი შეიკრიბოს კოოპერატივი გააკეთოს რა ფართობი უნდა ქონდეს აი 20 ჰექტარი არაფერი არ არის ეს კახეთისთვის ოღონდ გაერთიანდნენ და დაუშვათ არის უკვე ფერმერები რომლებმაც ისარგებლეს ჩამოასხეს და უკვე ყურძენს რომ ყიდიდნენ 80 ლარ და 25 დაუშვათ ხარისხიან ყურძენს გააქვთ უკვე ექსპორტზე და ბოთლის ღვინოს ყიდიან ანუ მათ ორჯერ და სამჯერ გაზარდეს ჰექტარზე მისი ამონაგები ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ქვეყნის განვითარებაზე და მაკროეკონომიკაზე მე მსხვილ ციფრებს ვლაპარაკობ მათამა თუ შეძლო და 150 მილიონი ჩადო კახელებში ერთ რეგიონში ყურძენი 300 მილიონი შეიტანს იმ ფერმერებში თხილმა 300 მილიონი ვთქვი ვაშლი არანაკლები იქნება როგორია მაკრო ციფრები სოფლის მეურნეობის 5 მილიარდი არის პირველადი წარმოება სოფლის მეურნეობაში 2 მილიარდი ლარი ქონდა 5 მილიარდი ლარია 9 მილიარდი ლარია თავის გადამუშავებით 9 მილიარდი ლარი რომელსაც უკვე აი ამ ჩვენმა შექმნილმა სეგმენტმა ძალა მისცა უფრო მეტსაც გეტყვით სოფლის მეურნეობის პორტფელი 2012 წელს იყო 50 მილიონი ლარი. 3 მილიარდი ვერ მივაღწია ჯერ 2 მილიარდ 600 მილიონამდე უკვე სოფლის მეურნეობაში ინვესტირებული და გადასახადები რომელიც გადაიხადა ნამეტი სახით სოფლის მეურნეობაში ბიზნესმა 11000 მეწარმეზე ვლაპარაკობ. უკვე აღემატება სახელმწიფოს მიერ სოფლის მეურნეობის განვითარებაში დახარჯულ ფულს. აი ზუსტად მას მინდა დავასრულო ჩვენი გადაცემა. ჩვენ ნახეთ რეალური ციფრები რა იყო თუნდაც 2012 წელს ანუ ქართული 20-ის ხელისუფლებაში მოწვის პერიოდში რა გააკეთა ამ 7 წელიწადში ჩვენ ნახეთ უკვე რეალური ციფრები რეალური სტატისტიკა ოჯახები შემოსავლები კონტრიბუცია პირდაპირ ეკონომიკაში ექსპორტში და სხვადასხვა პროგნოზებიც რომელიც საშუალო ევროპული ვარდნა არის 8% ჩვენთან არის იმის ნახევარი 4.8 და მე დარწმუნებულია შეიძლება 4-მდეც დავიდეს საბოლოოდ კი ბატონო ისეთი ტემპია რეალურად პოზიტიური ყველა მიმართულებით და ნახეთ დღეს ზრდა როგორი გვაქვს ჩვენ წინათებში მინუსი უბრალოდ მაღაზია საუბარი და ამიტომ დღეს ახლა ჩვენ დავასრულებთ ამ გადაცემას ცოტა გადავაცილებთ კიდევაც იმდენად საინტერესო გამოვიდა და უახლოეს ორ კვირაში მე და ბატონი გელა გავაგზელებთ უფრო დეტალურად ამ თემებზე საუბარს უკვე დაგობლივი წრინში თქვენ დღეს გვისმენდით რადიო ჯორჯენ ტაიმსზე FM 92 და 3-ზე გიორგი ჩუჩქერის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა ჩვენი სტუმარი იყო სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ბატორი გიორგი ხანჩი ახალი ეკონომიკა გიორგი ჩუჩქერის ერთად შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში